ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ახალი დეტალები ბონდო შალიკიანის მკვლელობის საქმეში ბელორუსი სამართალდამცავები მკვლელობას უცხოურ კრიმინალურ დაჯგუფებებს შორის საქმის გარჩევას უკავშირებენ. ეს განცხადება ჟურნალისტებთან ბელორუსის საგამოძიებო კომიტეტის ხელმძღვანელმა გააკეთა. ვალერი ვაკულჩიკის თქმით საქმის გარემოებების დადგენის მიზნით გამოძიება ჯერ ისევ გრძელდება. ამ პროცესში ბელორუსი სამართალდამცავები რამდენიმე უცხოური ქვეყნის კოლეგასთანაც თანამშრომლობენ. შეგახსენებთ რომ ბონდო შალიკიანი მინსკში 7 აგვისტოს მოკლეს. ტყიბულის ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი ბონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციის დროს დააკავეს. მაშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მის სახლში ცეცხლსასროლი იარაღი იპოვეს. ბოლო წლებში შალიკიანი საზღვარგარეთ ცხოვრობდა.